მოგესალმებით, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური ტელეპროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღევანდელ გადაცემას მარიამ ტაკიძე და მალხაზ რეხვიაშვილი წავიყვანთ. მოგესალმებით და სანამ გადაცემა ჰეშტეგის მთავარ თემებს გაგაცნობთ, განცხადებას შემოგთავაზებთ, წავიკითხავთ საზოგადოებრივი მაუწყებელში მიმდინარე ამბების შესახებ. აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის საინფორმაციო სამსახურის პროდიუსერს ნათია შავაძეს, რომელიც ხელშეკრულების საფუძველზე 6 თვის წინ აიყვანეს, კონტრაქტი მისი ვადის ამოწურვის საფუძველზე არ გაუგრძელდა. მსგავსი გადაწყვეტილება დაეფუძნა 2017 თანამშრომელთა მიღების წესის დოკუმენტს, რომელიც 6 თვეზე მეტი ვადით არაკონკურსის წესით აყვანილი თანამშრომლებისთვის ვადის გაგრძელებას არ ხდის შესაძლებლად. მიუხედავად იმისა, რომ ნათია შავაძის მისამართით მენეჯმენტი სამართლებრივ გარემოებებსა და არგუმენტაციას დაეყრდნო, მიგვაჩნია, რომ ღირსეული და პროფესიონალი კადრების შენარჩუნება უნდა იყოს მაუწყებლის შრომითი პოლიტიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხაზი. ბუნებრივია, ყველა სამართლებრივი მექანიზმისა და თანასწორობის პრინციპის დაცვით აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული ყველა შესაძლებლობა, რათა აჭარის მაუწყებლის დატოვება არ მოუხდეთ პროფესიონალ და საქმის ერთგულ ადამიანებს. ყველა თანამშრომელს უნდა ჰქონდეს განცდა იმისა, რომ მის შრომით პროფესიულ და მორალურ სინდისიერებას მაუწყებელი მარტივად არ დათმობს. ეს იყო ჩვენი შესავალი დღევანდელი გადაცემის და ახლა შეგვიძლია გადავიდეთ უკვე დღევანდელ ჰეშტეგებზე. მარიამ, დავიწყოთ ჰეშტეგებზე საუბარი. გადაცემის პირველ ნაწილში აფხაზეთში მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრებთ. უკვე მეორე დღეა ოკუპირებული ტერიტორიის დე-ფაქტო ხელისუფლების წინააღმდეგ აქციები იმართება. რა მოთხოვნები აქვს პოზიციას და როგორ ვითარდება მოვლენები? ნინო კალანდარიშვილი, კონფლიქტოლოგი, ჩაგვართვება ამ თემაზე. გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ ანას პარკის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებზე. დღეს ქალაქის მერიისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს დახმარებით ანას პარკის ტერიტორიაზე სამშენებლო ტექნიკა შეიყვანეს თბილისიდან. ამ თემაზე ჩვენი Skype სტუმარი იქნება თამარ ჯაყელი და უფრო მეტ დეტალს გვიამბობს მიმდინარე მოვლენების შესახებ. გადაცემის ბოლოს კი კამპანიის გვარი დამიბრუნეს შესახებ ვისაუბრებთ. სოციალური მოძრაობა სალამი საქართველოს აზერბაიჯანელი თემის აქტივისტების მიერ არის დაფუძნებული და კამპანიის ფარგლებში გვარების რუსული დაბოლოების მოშორებასა და ავთენტური გვარების დაბრუნებას ითხოვენ. კამპანიის ერთ-ერთი მონაწილე შემოგვიერთდება. აქვე შეგახსენებთ, რომ ვტრანსლირებთ Facebook გვარდის საშუალებითაც, სადაც შეგიძლიათ თქვენი მოსაზრებები მოგწეროთ. შეგვიძლია დავიწყოთ პირველ თემაზე საუბარი. აფხაზეთში მართალია ჩვენ და არც საერთაშორისო საზოგადოება არ ვცნობთ აფხაზეთში ჩატარებულ არჩევნებს, მაგრამ ჩვენი ყურადღება მაინც მიიპყრო არჩევნების გაყალბების ბრალდებით ოპოზიციის მიერ აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის წინააღმდეგ დაწყებულმა საპროტესტო კამპანიამ. კუშინ მომიტინგებმა პრეზიდენტის ადმინისტრაციის და პარლამენტის შენობები დაიკავეს და არჩევნების შედეგების გაუქმება მოითხოვეს. პარალელურად დღეს აფხაზეთის საკასაციო სასამართლოში დაიწყო საგმის განხილვა არჩევნების ლეგიტიმურად ცნობასთან დაკავშირებით. ოპოზიცია ეგრეთ წოდებული აფხაზეთის საარჩევნო კომისიისა და სასამართლოს პირველი ინსტანციის მიერ არჩევნების ლეგიტიმურად ცნობას ასაჩივრებს. სხდომა თბილისის დროით 4 საათზე დაიწყო და ამ დრომდე მიმდინარეობს. აფხაზეთში მომხდარ ამბებს გამოეხმაურა რუსეთიც, მეტიც აფხაზეთში ჩავიდნენ რუსული უსაფრთხოების სამსახურების მაღალჩინოსნები, მათ შორის უშიშროების საბჭოს დევნის მოადგილე. აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებზე ჩვენი სტუმარი იქნება კონფლიქტოლოგი ნინო კალანდარიშვილი და მასთან ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა ვითარება ახლა სოხუმში, როგორია დაპირისპირებული მხარების პოზიციები და რა განვითარება შეიძლება მოხდეს მოვლენებს. ქალთან ნინო უკვე გვიერთდება Skype-ის საშუალებით. გამარჯობა, გესმით ჩვენი. გამარჯობა, მესმის თქვენი. მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ფაქტობრივად ჩვენი გადაცემის დაწყებამდე 10 წუთით ადრე რუსეთის უშროების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე ჩავიდა აფხაზეთში და სანამ გადავიდოდეთ რაღაც პოლიტიკური კონტექსტის მიმოხილვაზე, რაც რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა, მინდა ზოგად სურათზე ვისაუბროთ ის მოვლენები, რომლებიც ახლა მიმდინარეობს სოხუმში. რა არის ამ მოვლენების მთავარი მიზეზი და გამომწვევი საბაბი შეიძლება ითქვას? დიდი მადლობა. მიზეზი და მიზეზი გაცილებით ალბათ უფრო მრავალფეროვანია, ვიდრე ის არტიკულირდა ოპოზიციის მხრიდან. აფხაზების უკმაყოფილება ხაჯიმბას მართველობით, სოციალური, ეკონომიკური პრობლემები, მოუგვარებელი მართვის აპარატი, მოუგვარებელი სიტუაცია კრიმინალთან და გამწვავებული კრიმინოგენული სიტუაცია, რასაც დაემატა ნოემბრის მეორე ნახევარში გახმაურებული კრიმინალური შემთხვევა, სადაც ჩაცხრილეს კაფეში
ისეთი ავტორიტეტები, იქაური ავტორიტეტები და ამ დანაშაულის კვალი მეტნაკლებად მიდიოდა ხაჯიმბას დაცვის წევრებამდე. შესაბამისად, სერიოზული ეჭვი იყო როგორც ოპოზიციის, ასევე მოსახლეობის მხრიდან, რომ პრეზიდენტი არ არის მთლად განაპირა პოზიციებზე ამ დაჯგუფებებისაგან. ამავე დროს ყველა ის დაპირება და ის პრობლემა, რომლის მოსაგვარებლათაც მოვიდა ხაჯიმბა და დღევანდელ სიტუაციას თუ შევხედავთ, არ შეიძლება არ გაგახსენდეს 2014 წლის ამბები, როცა ამქვაბი გადადგა და მაშინ საპროტესტო ტალღის სათავეში იდგა რაულ ხაჯიმბა. ფაქტიურად იგივე მსგავსი ბრალდებები იყო მაშინ ამქვაბისადმი წაყენებული, მაგრამ ამ პერიოდის განმავლობაში, რაც ხაჯიმბა მოვიდა სათავეში, ეს პრობლემები არათუ მოგვარებისკენ არ წავიდა, არამედ გაღრმავდა კიდევაც, რასაც კიდევ უფრო ღრმა კორუფციული კრიზისიც დაემატა. და სწორედ ხაზგასასმელად, რომ ეს სიტუაცია მოგვარებადია, დღეს აფხაზეთის ფინანსთა სამინისტრომ გააკეთა განცხადება, რომ ხელფასების პენსიების გადახდას წინარაფერი უდგას, 11 იანვარს დამტკიცებული ბიუჯეტი შედის ძალაში და ეკონომიკური პრობლემები ქვეყანას არ შეექმნებაო, რაც თავისთავად ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. ქალბატონ ნინო, სანამ ზოგადად სხვა მიზეზებსაც დეტალურად მიმოვიხილავთ, ერთ-ერთი არის არჩევნების ლეგიტიმურობის საკითხი და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვაღიარებთ აფხაზეთში არჩევნების ლეგიტიმურობას, საინტერესოა, რამდენად აქვს საფუძველი ოპოზიციის პრეტენზიებს არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით. Проблема არის იმაში, ერთ-ერთი პრობლემა, რა თქმა უნდა, არის იმაში, რომ საარჩევნო კოდექსში აფხაზეთში არის პუნქტი ყოველს წინააღმდეგ, რომელიც გამოყენებული იყო როგორც პირველ ტურში, ასევე მეორე ტურში. აფხაზეთის ოპოზიცია ამტკიცებს, რომ მეორე ტურში ყოველს წინააღმდეგ მიცემული ხმების რაოდენობა ოდნავ მეტია, ვიდრე გამარჯვებული კანდიდატის მიერ მიღებული ხმების რაოდენობა, რაც თავისთავად ეჭვქვეშ აყენებს პრეზიდენტის ლეგიტიმაციას, ამ შემთხვევაში ხაჯიმბას ლეგიტიმაციას. თავისთავად ეს იურიდიული და საკონსტიტუციო კაზუსია, რომ ასეთი სიტუაცია დადგა ქვეყანაში და ასეთი კაზუსიდან გამოსავალი ყველაზე უფრო ესეთი ნათელი, გამჭვირვალე და ყველანაირ ჩარჩოებში მჯდარი არის, რა თქმა უნდა, პრეზიდენტის გადადგომა. საკმაოდ ყურადსაღებია ის ამბავი, რომ ამის შესახებ საკასაციო სასამართლოში ბჟანია შეტანილი განცხადების განხილვასაც კი ყველა ეჭქვეშ აყენებდა, მაგრამ გუშინ საკასაციო სასამართლო მიიღო წარმოებაში ეს განცხადება და დაიწყეს დღეს განხილვა. ხალხო ნინო, საგერთობით თუ შეიძლება, სანამ იურიდიულ, ანუ იურიდიული კაზუისტიკა რა თქმა უნდა საინტერესოა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენც ახსენეთ, რომ არავინ არ ელოდა, რომ საკასაციო სასამართლო ამ საჩივარს მიიღებდა და მე ძალიან ისე ვადევნებდი თვალყურს მიმდინარე მოვლენებს. მე ვნახეთ, რომ ოპოზიციის შუამდგომლობა მოსამართლის აცილებაზე, იმიტომ რომ მას ჰქონდა პირადი დაინტერესება გაითვალისწინა სასამართლომ, როცა იგივე მოთხოვნა ხელისუფლებისა, რომ მეორე სასამართლო ის აღარ გაითვალისწინა. ამასთან ნახეთ, რომ უშიშროების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე რუსეთის ჩავიდა ადგილზე და დღეს, აი ახლა დაახლოებით 10 წუთის წინ დაიდო ინფორმაცია, აფხაზეთის ეგრეთ წოდებული უშიშროების საბჭოს დივანი მუჰამედ კილბა არც ადასტურებს და არც უარყოფს დონეცკის ეგრეთ წოდებული ეროვნული რესპუბლიკიდან მომიტინგეების ჩაყვანის ფაქტს. ანუ აშკარად ხედავთ, რომ რუსეთის კვალი ამ მოვლენებში არის ძალიან ისეთი რა, შესამჩნევი. რა როლი აქვს რუსეთს აფხაზეთის შიდა პოლიტიკის მიმდინარეობაში? გასაგებია, რომ გარედან იტყვის, რომ არ ვერევით და შიდა საქმეებია, მაგრამ თქვენ რას გვიამბობთ ამ როლის შესახებ? საქართველოს ტერიტორიის 20% არის ოკუპირებული. რუსეთში, აფხაზეთში დგას რუსული სამხედრო ძალა. შეთანხმება, რომელიც მიღწეულია და ხელშეკრულებები ხელმოწერილი აფხაზეთთან, ეჭვს გარეშეა უკვე ის ამბავი, რომ რუსეთი რა თქმა უნდა ერევა მიშიდა საქმეში. ნურგალიევი არ არის რიგითი თანამშრომელი უშიშროების საბჭოში. ეს საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირია და ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პირი
რუსეთის ყველაზე მაღალ ეშელონებში. მისი ჩასვლა თავისთავად რუსეთის დაინტერესებულობას უსვამს ხალხს და უსვამს აგრეთვე იმას ხალხს, რომ რუსეთი არ არის დაინტერესებული სიტუაციის ესკალაციით. რისი ნიშნებიც ამ დღევანდელ დღეს რამდენჯერმე იყო სახეზე. თქვენ ახსენდით კილბა. კილბა საკმაოდ გავლენიანი სამხედრო ბიოგრაფიის მქონე ადამიანია და მან რამდენჯერმე ახსენა დღეს-დღის განმავლობაში, რომ მომიტინგეებმა, რომელიც ადმინისტრაციის შენობაში შეიჭრნენ, გაიტაცეს, აიღეს და შეიარაღდნენ იქ არსებული იარაღით, რაც მერე ოპოზიციამ მოარყო. ანუ ძალოვანი უწყების წარმომადგენელი არ გამორიცხავს შესაძლებლობას, რომ სიტუაცია დაიძაბოს და ადგილი ჰქონდეს შეიარაღებულ დაპირისპირებასაც. ეს თავისთავად უმძიმესი სიტუაცია, როგორც აფხაზეთში მცხოვრები ადამიანებისთვის, ისე რა თქმა უნდა ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ქართული მხარე ვართ პასუხისმგებელი გარკვეულად აფხაზეთში მცხოვრები ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ. თუმცა ჩვენ ვერ ვახორციელებთ ვერანაირ ქმედით ღონისძიებებს იქ მიმდინარე პროცესებში და გარედან დამკვირვებლის როლით კმაყოფილდებით, რაც თავისთავად სრულიად გამართლებულია მოცემულ შემთხვევაში. ქალბატონ ნინო, რამდენად მასშტაბურია ეს პროტესტი და რას შეიძლება დავინახოთ ამ პროტესტის მიღმა? შეიძლება ეს არის მხოლოდ ოპოზიციისა და ხაჯიმბას პოლიტიკური ბრძოლა, თუ მუხტის შენარჩუნებას ასევე ხელს უწყობს აფხაზეთში არსებული სოციალური მდგომარეობა და ეკონომიკური ვითარება? სოციალური მდგომარეობა, ეკონომიკური სიტუაცია, კორუფცია და კრიმინოგენული სიტუაცია აფხაზეთში, ყველაფერი არის ის პრობლემები, რომლის არტიკულაციით და თავის თავთან აკუმულაციით ოპოზიცია მოდის დაპირისპირებაში ხაჯიმბასთან, ანუ მოქმედ ხელისუფლებასთან. თქვენ წარმოიდგინეთ, არც ბჟანიას, არც კვიცინიას, არც ერთ პოლიტიკურ ლიდერს და იმ ხალხს, ვინც მათ უკან დგას, მაგალითად სერგეი შამპას, არ გაუჟღერებია ქმედითი ნაბიჯები, ქმედითი გეგმა ყველა იმ პრობლემის დასაძლებად, რომელიც აფხაზეთში ამწუთას არის. ამიტომ იქნება შთაბეჭდილება, რომ ეს არის შიდა აფხაზური ხელისუფლებისათვის ბრძოლა და გავლენების ბერკეტების მოპოვებისადმი სწრაფვა. მე თამეს მინდა ხაზე გავუსვა, რომ აფხაზურ ეთნიკურ ჯგუფში მიმდინარე პროცესებია ეს და არამთლიანად აფხაზეთში, ვინაიდან მაგალითად ქართული მოსახლეობა ყველანაირად გამოთიშული ამ პოლიტიკური პროცესებიდან და რაც თავარია, პროცესები აკუმულირდება სოხუმის ცენტრში. ეს არ ნიშნავს, რომ სოხუმის გარეთ ქალაქებში არ არის მუხტი, მაგრამ ეს მუხტი ჯერ არ არის აკუმულირებული რომელიმე პოლიტიკური ძალის ხელში. საკმარისია, რომ მუხტის გასროლა დაიღვაროს აფხაზური სისხლი და მე ამას ხას უსვამ, აფხაზური სისხლი, რომ სიტუაცია შეიძლება უმართავი გახდეს. ხალხო, ჩვენს ვცდილობდით გავარკვეულიყავით პროტესტის მასშტაბურობაში. მათ შორის ნახეთ, სპუტნიკმა დრონი ააფრინა, იმის რომ ეჩვენებია რა ვითარება იყო საინფორმაციო სააგენტო სპუტნიკს გულისხმობ სოხუმის ცენტრში. მაგრამ ამასთანავე თქვენ ახსენეთ აი იარაღების შესაძლო გატაცების ამბავი, რაშიც უშრობის საბჭოს მდივანმა დასთა ოპოზიციას ბრალი. მან ძალიან საინტერესო იყო ოპოზიციის მხრიდან უარყოფა. ანუ ოპოზიციას ის კი არ უთქვამს, რომ მშვიდობიანი მომიტინგეები ვართო და მაგას როგორ ვიკადრებდითო. ოპოზიციამ თქვა, რომ ისედაც საკმაოდ იარაღი გვაქვს აფხაზეთს და მაქედან მოპარული იარაღი არ გჭირდება არაფერში. ანუ რაღაცნაირად არც ესკალაცია ცადა და არც დეესკალაცია, მაგრამ ამიტომ შეგრძნება, რო ხო არ არის საფრთხე აფხაზეთში, აი ეს ჭიდაობა პოლიტიკურ ოპოზიციასა და მართლ კლასს შორის გადავიდეს უფრო სისხლიან დაპირისპირებაში და თუ ღმერთმა არ ქნას და თუ მართლა ასე მოხდა, ჩვენ რა შეიძლება გავაკეთოთ ოფიციალურმა თბილისმა, რა შეიძლება გავაკეთოთ საკუთარი თანამოქალაქეების დასაცავად იმ ტერიტორიაზე, რომელსაც ვერ ვაკონტროლებთ? უფრო ზუსტად რო ვთქვათ, მე მგონი ბჟანიამ განაცხადა, რომ საიდანმე იარაღის გამოტანა სულ არ ჭირდება აფხაზეთს, ისედაც საკმაოდ გვაქვს. თუმცა შემდეგ ოპოზიციის წარმომადგენლებმა და იმ ხალხმა, რომლებიც შეჭრილი იყვნენ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენ რომ იქ შევედითო, იარაღი უკვე არისო. თავისთავად ეს კუნთების თამაშზე უფრო მიგვანიშნებს სამწუხაროდ
ზღვარზეა სიტუაცია და ნურგალიევის იქ ჩასვლა, აფშესტვენაე პალატა, საზოგადოებრივი პალატის, რომელიც საზოგადოებრივი ორგანიზაციების და საზოგადოებაში ცნობილი ადამიანებისგან შედგება და გარკვეული გავლენები აქვს აფხაზეთში, სწორედ ამ საზოგადოებრივი პალატის წარმომადგენლების თავდებით ამწუთას ოპოზიცია და ხაჯიმბას წარმომადგენლები მოლაპარაკების მაგიდასთან არიან. დამსხვდარი პარლამენტში მისული არის ანქვაბი, ყოფილი პრეზიდენტი, ყველა წარმომადგენელი პოლიტიკური ძალებისა ოპოზიციის იქნება ეს თუ სახელისუფლებოსი ადგილზეა და იმედი ვიქონიოთ, რომ ისინი კრიზისს თავს დაახწევენ. სისხლიანი განვითარება იმედია, რომ მაინც თავიდან აცილებული იქნება და ნურგალიევის იქ ჩასვლა ამის დასტურად შეგვიძლია მივიღოთ. შესაბამისად ნურგალიევის იქ ყოფნა, აი ამას მინდა ხაზი გაუშვა და დაუშვათ ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნების დანიშნვა, არ ნიშნავს იმას, რომ აფხაზეთში რომელიმე პოლიტიკური ლიდერი მოვა პროქართული ლოზუნგებით, ან დაუშვათ თბილისთან, ოფიციალურ თბილისთან ურთიერთობების გაუმჯობესებით, ან საქართველოს შემადგენლობაში დაბრუნებით. ერთადერთი რაც შეიძლება ვივარაუდოთ ჩემი აზრით და ოპტიმისტური ვარაუდი შეიძლება ეს იყოს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში განსხვავებით ხაჯიმბას ადმინისტრაციისგან განსხვავებით გალის მოსახლეობისადმი პოლიტიკა შეიძლება დარბილდეს და ამასაც დადასტურებით ვერ ვიტყვით, თუმცა მოლოდინი ამისი უფრო გვაქვს. რა შეიძლება ქართულმა მხარე გააკეთოს? ჩემი აზრით, ერთადერთი რისი გაკეთება შეიძლება, ყურადღებით დავაკვირდეთ პროცესებს, გამოვიყენოთ ყველა არხი ინფორმაციის მიღებისა და ანალიზის. ჩვენ სხვა საშუალება, რა თქმა უნდა, არ გვაქვს. საერთაშორისო, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები აგრეთვე ყურადღებით არიან აფხაზეთში მიმდინარე მოვლენების მიმართ და ალბათ ჩვენი პირდაპირი მუშაობა მათთან ინფორმაციის გასვლა და სამომავლო სცენარების დამუშავება არის ერთადერთი, რაც ამ ეტაპზე შესაძლებლად მიმაჩნია. დიდი მადლობა ქალბატონ ნინო, იმის რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში და ვსაუბრობდით ამ თემაზე. ნინო კალანდარიშვილი კონფლიქტოლოგი იყო ჩვენი სტუმარი, დაგემშვიდობებით და დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის და პრინციპში დავიძრათ ხო შემდეგი #ისკენაც. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ანას პარკში მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრებთ. #ის ეთერიდან ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია იმაზე, თუ რატომ არის საჭირო ქალაქ განვითარების გეგმა, ქალაქში მწვანე სივრცეებისა და რეკრეაციული ზონების შენარჩუნება და რამდენად მნიშვნელოვანია ამ პროცესში სამოქალაქო საზოგადოების როლი. ამასთან მნიშვნელოვანია ევროპული პრაქტიკის გათვალისწინებაც, რათა არც თუ შორეულ მომავალში არ აღმოჩნდეთ, რომ ქალაქში აღარც დარჩა სივრცე, რომელსაც შეიძლება უწოდოთ მწვანე. დღეს თბილისში ერთ-ერთი ასეთი სივრცის ჩაბეტონების წინააღმდეგ იბრძვიან ანას პარკი. დიდი ხანია სოციალურ ქსელში წამოწებული კამპანიის მთავარი თემა თამარ ჯაყელი სამოქალაქო აქტივისტი შემოგვიერთდება თბილისიდან და მეტ დეტალს გვიამბობს იმაზე, თუ რა ხდება ანას პარკის ირგვლივ. დღეს მთელი დღის განმავლობაში ვაკვირდებოდით იქ მიმდინარე მოვლენებს, რამდენჯერმე დააკავეს აქტივისტები და თამარი, მე მგონი, უკვე ხაზზეა. გესმის ჩვენი თამარ? კი, მესმის. თქვენ გესმით? გესმის, მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. რა ვითარება ახლა ანას პარკთან დაკავშირებით? აი სულ ბოლო ამბები რო გითხრა. ამ წუთას ჩაწყნარებული არის სიტუაცია, თუმცა დღის განმავლობაში უკვე დილიდან მრავალჯერ მოხდა პოლიციის მხრიდან ძალის გამოყენებით პროტესტის მონაწილეების დაშლა. რამდენიმე ადამიანის დაკავება, 11 ადამიანი დააკავეს ჯამში, თუმცა რამდენიმე გამოუშვეს უკვე, რამდენიმე ჯერ კიდევ გადაყვანილია და ფაქტობრივად ისე მოხდა, რომ ადამიანები, რომლებიც გადაუდგნენ ამ სამშენებლო ტექნიკას, ძალით გაიყვანეს ტერიტორიიდან. რამდენჯერმე ჩვენც მწვანეებიც გადაუდექით და ჩვენი გაყვანაც სადეს ძალით, ჩვენგან არავინ არ დაუჭერიათ. თუმცა ხომ ჯამში 11 ადამიანი იყო დაჭერილი დღის განმავლობაში, ძალიან დაძაბული სიტუაცია იყო. ადგილობრივი მოსახლეობა, აქ მაცხოვრებლები ცუდად გახდა რამდენიმე და მართლა მძიმე ვითარება იყო.
Tamar, რამდენად ელოდით მსგავს ქმედებას დღეს, რადგანაც ანას ბაღის დასაცავად რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა მთელი რიგი კამპანიები. Რამდენად იყო მოსალოდნელი, რომ დღეს სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლები შეეცდებოდნენ, შესულიყვნენ აღნიშნულ ტერიტორიაზე და რას გეგმავთ თქვენ დღევანდელი დღის შემდეგ? Ибатон დღეს არის უკვე პროტესტის 61-ე დღე. Ანუ ფაქტობრივად ორი თვეა, რაც მოსახლეობა 24 საათიან რეჟიმში იცავს ამ ტერიტორიას. აქვე არის მოწყობილი კარავი, სადაც მორიგეობენ ეს ადამიანები და ცდილობენ რომ მაქსიმალური მობილიზება გაუკეთონ სამეზობლოს. Და რამდენჯერმე იყო აქამდე ისეთი მომენტი, როდესაც სამშენებლო ტექნიკის შეყვანას ცადეს, თუმცა ჩვენც მწვანეებიც მოვედით და ადგილობრივი მოსახლეობა იყო მობილიზებული ამ ყოველ ჯერზე. მე პირადად სამჯერ ვიჭექი ტრაქტორის ამოსათხრელში და ფიზიკურად ვაკავებდი სხვა აქტივისტებთან და ადგილობრივებთან ერთად. თუმცა ეს ბოლო დღეებია განსაკუთრებით დაძაბული იყო ვითარება. ორი დღის წინ ცადეს ასევე მშენებლობის დაწყება და ჩვენ აი დღეს მაგალითად არ ველოდით ასე, მაგრამ ვიცოდით რომ ალბათ უახლოეს დღეებში კიდევ ეცდებოდნენ ტექნიკის შემოყვანას და ძალისმიერი გზით ამ შენებლობის დაწყებას და ეს შენებლობა რა თქმა უნდა არის სრულიად არადემოკრატიული, უკანონო, ეწინააღმდეგება მოსახლეობის ინტერესს და მოსახლეობა ფაქტობრივად ეს 61 დღის განმავლობაში სულ ითხოვდა მაგალითად მერიასთან ქალაქის მერთან შეხვედრას, გქონდა რამდენიმე აქცია და მაინც არაფერი აქამდე ქალაქის მერთან თამარ ქალაქის მერთან შეხვედრა ახსენე. როგორია მერის პოზიცია, იმიტომ რომ კახაკალაძის და მათ შორის დავით ნარმანიას მისი წინამორბედის დაპირებები იყო აი ამ მწვანე სივრცეებზე ზრუნვა და მიუხედავად ამისა სამოქალაქო აქტივისტები აგერ ორი თვე ერთ კონკრეტული სკვერის გადარჩენას ცდილობთ. როგორია მერის პოზიცია და თქვენ როგორ აფასებთ შანსებს ამ პარკის გადარჩენის, რომლის გამოც აი ახლა გახართ მათ შორის ღამე გარეთ? მერის პოზიცია იყო შემდეგი, რომ რამდენჯერმე დაპირდა მოსახლეობას, რომ შეხვდებოდა მათ და ყველაფერს მაქსიმალურად გააკეთებდა ამ სიტუაციის მოსაგვარებლად, თუმცა ეს ყოველი დაპირება იყო რეალურად ტყუილი. აღმოჩნდა რომ მერი არ შეხვდა მოსახლეობას. მან ჯერ თავიდან გააბათილა ეს მშენებლობის ნებართვა, თუმცა თავიდან გასცა საბოლოოდ და ხშირად პრინციპში როდესაც საუბრობს ხოლმე ამ მშენებლობაზე ამ ფაქტებს, რაც რეალურად დაფიქსირდა, ბოლომდე სწორად არ ყვება. ანუ ამბობს რომ რა უნდა ქნას მან, როდესაც ეს მშენებლობის ნებართვა იყო გაცემული წინა მერის მიერ და ასე ვთქვათ წინა მთავრობების მიერ, თუმცა რეალურად ეს ასე არ არის. ეს მშენებლობის ნებართვა საბოლოოდ კიდევ ერთხელ, ანუ ბოლოჯერ ახლა რაც არის მან გასცა თავად კალაძემ და ის არის პასუხისმგებელი ზუსტად ამ სიტუაციაზე, იმაზე რომ დღეს ადამიანებზე იძალა და პოლიციამ, იმაზე რომ ასე ადამიანები 61 დღის განმავლობაში ყინვასა და ქარში და ყველანაირ რთულ პირობებში ათენებენ ღამეს და იცავენ ამ ტერიტორიას და მართლა რთული მდგომარეობა არის. ვერ ვიტყვი რომ მე პირადად იმედით სავსევარ ამ წუთას. ანუ ეს პარკი, ეს ანას ბაღი გადარჩება, თუ კი მოსახლეობა შეიკრება, ერთმუშტად დადგება და თუ კი მეტი ადამიანი გამოვა. ძალიან გვჭირდება ახლა თანამოაზრეები, თანამებრძოლები. გვჭირდება რომ მაქსიმალური მობილიზება მოხდეს, იმიტომ რომ ყოველ დღე შეუძლიათ რომ თავიდან შემოიყვანონ ეს ტექნიკა. Тамар, თქვენ აღნიშნეთ კიდეც და საინტერესოა, როგორია ადგილობრივი მაცხოვრებლების სამეზობლოს ჩართულობა ამ პროტესტში და სამოქალაქო აქტივიზმის როლი როგორ შეიძლება იყოს აღნიშნული ბაღის გადასარჩენად? მოსახლეობის მიერ არის ფაქტობრივად ეს პროტესტი მთლიანად წარმოებული. ჩვენ აქტივისტები პერიოდულად ვეხმარებით, მათ გვერდში უდგავართ ჩვენი რესურსებით, კრიტიკულ მომენტებში განსაკუთრებით მოვდივართ და ვამხნევებთ, მათთან ერთად ვუდგებით სამშენებლო ტექნიკას, თუმცა ეს არის მათი პროტესტი. მათ გარეშე ეს პროტესტი სავარაუდოდ
ბევრად უფრო დიდი ხნის წინ იქნებოდა ჩახშობილი და ის რომ აქამდე მოვიდა სიტუაცია რომ 61 დღე აკავებენ მშენებლობას აქტიურ რეჟიმში ეს არის მათი დამსახურება და ჩემი აზრით მართლა ანაზბაღის სამეზობლო არის ერთ-ერთი ყველაზე სამაგალითო და შეკრული სამეზობლო ამწუთას საქართველოში. თამარი, ჩვენ ზოგადად საუბრობდით, ბოდიში გაწყვეტინე, ეს კითხვა უცხოელ უნდა დავსვა. ჩვენ ზოგადად საუბრობდით, სანამ შენ შემოგვიერთდებოდი, შესავალს რო წავაკეთებდით, რამდენად მნიშვნელოვანია მწვანე სივრცეების არსებობა, რამდენად მნიშვნელოვანია ქალაქგანვითარების გეგმა, რაღაცა ევროპული პრაქტიკის გათვალისწინება და ასე შემდეგ. თუმცა ყოველთვის, როდესაც მსგავს ვითარებაში აღმოჩნდებით ხოლმე და რომელიმე რეკრეაციული ან მწვანე სივრცეა დასაცავი, ჩვენ ხედავთ ხელისუფლებების, არა მაქვს საუბარი მხოლოდ ქართულოცნებაზე, საუბარი მაქვს წინა ხელისუფლებებზეც, ბუნებრივია. ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლებები ძირითადად იჭერენ ინვესტორების მხარეს. რატომ ხდება ეს? ან რატომ არ ესმის ხელისუფლებებს საქართველოში ასეთი ზონების არსებობის მნიშვნელობა და აუცილებლობა? კი ბატონო, ეს ნამდვილად ასეა, როდესაც ჩვენ ვაპროტესტებთ. მაგალითად, კონკრეტულად ამ ბაღში ამ შენებლობას აქვე ჩვენ ვაპროტესტებთ არა მხოლოდ ამ მთავრობის პოლიტიკას, არამედ წინა მთავრობების პოლიტიკას, იმიტომ რომ აღსანიშნავია, რომ ყველა მთავრობა, რაც კი ყავდა, იყო მემარჯვენე მთავრობა, იყო მთავრობა, რომელიც ხარს უჭერდა კერძო საკუთრებას, ბიზნეს დიქტატურას, მე ვიტყოდი. და დღეს ძალიან კარგად გამოჩნდა ეს პოლიციის ქმედებებში და პოლიციის საუბარშიც. ანუ ისინი მოდიოდნენ, პოლიციელები მოდიოდნენ ჩვენთან და გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ უნდა აღვასრულოთ კანონი, რადგან ეს არის კერძო საკუთრება და საქართველოში ამ წუთას ძალიან ცოტა ადამიანი თუ საუბრობს საზოგადოებრივი საკუთრების მნიშვნელობაზე, საზოგადოებრივი ინტერესების მნიშვნელობაზე და რეალურად არ ყავს ჩვენ რომელიმე მემარცხენე ძალა, რომელიც ამას წინ აღუდგება. ის პოლიტიკური ძალებიც, რომლებიც დღეს გამოცხადდნენ ამ პროტესტზე რაღაც ცოტა დროით, ისინიც ყველა იჭერენ მემარჯვენე პოზიციას და აქ არიან მხოლოდ იმისთვის, რომ ფასადურად აჩვენონ თავიანთი სოლიდარობა, თუმცა რეალურად თუ კი ისინი მოვლენ სათავეში ხელისუფლების, ისინიც გააგრძელებენ ზუსტად იგივე ანტიჰუმანურ და ანტისაზოგადოებრივ პოლიტიკას, რასაც აკეთებს ეს მთავრობა. დიდი მადლობა თამარ, თამარ ჯაყელთან, ახალგაზრდა მწვანეების წევრთან ერთად საუბრობდით ანას ბაღის გადარჩენის შესახებ, რა შეიძლება და როგორ შეიძლება გადარჩეს ანას ბაღი. დამომშვიდობით თამარს, მადლობა კიდე ერთხელ რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში, საუბრობდით რეკრეაციული ზონების და მწვანე სივრცეების არსებობის აუცილებლობაზე. ჩვენ ბათუმში ალბათ ძალიან კარგად გვესმის ასეთი მშენებლობები, რა პრობლემა შეიძლება უქმნიდეს ქალაქს. ზოგადად საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში, განსაკუთრებით შეიძლება ბათუმში და თბილისში, იგრძნობა რეკრეაციული სივრცეების თანდათან დაკლება და დიდი მასიური შენობების აგება. ნახოთ როგორ გაგრძელდება ეს ვოლინები, მაგრამ გადავიდეთ ახლა შემდეგ ჰეშტეგზე და გადაცემა გავაგრძელოთ. გადაცემის ბოლოს პლატფორმა სალამის კამპანიის გვარი დაგვიბრუნეს შესახებ უნდა ვისაუბროთ. თანამოაზრეები სახელმწიფოსგან ითხოვენ რუსული იმპერიალიზმის სიმბოლო გვარების ავთენტული დაბოლოებების რუსული დაბოლოებებით ჩანაცვლება აღარ გამოიყენოს და აზერბაიჯანული თემის გვარები ძველი ავთენტური სახით დააბრუნოს. ამ თემაზე ჩვენი სტუმარი იქნება რავილ ისმაილი, პლატფორმა სალამის ერთ-ერთი დამფუძნებელი, რომელიც გვიერთდება ეხა Skype-ის საშუალებით. როგორ გესმის ჩვენი? გამარჯობათ, მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად და მონაწილეობა ამ გადაცემაში. ძალიან საინტერესო იდეა იყო ამ კამპანიის დაწყება და მაინტერესებს, აი, რატომ გაჩნდა ამ კამპანიის დაწყების იდეა, როგორ გაჩნდა და რა მიზანს ემსახურებოდა, როდესაც დაიწყეთ ამაზე საუბარი. მადლობა კითხვის ხოვნისა, მივესალმები მაყურებლებს და ზოგადად რატო გაჩნდა ეს კამპანიის დაწყება, რატო იყო საჭირო ეხლა ამ პერიოდში, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ უკვე საკმაოდ კარგი, ასე ვთქვათ, რაოდენობა ყავს ახალგაზრდების, სტუდენტების, ვინც მკაფიოდ ანალიზებს ამ ყველაფერს და მსჯელობს ამ საკითხზე და უკვე დრო იყო, რომ დავიწყოთ ამაზე რეაგირების მოხდენა და მინიმალური კამპანიით დავიწყოთ ეს ბრძოლა, ასე ვთქვათ. ჩვენ სერიოზულად გვაწუხებს ეს პრობლემა, იმიტომ რომ რუსული, ასე ვთქვათ, პროპაგანდა და ასე ვთქვათ, კოლონიზაცია დღემდე გრძელდება საქართველოში. ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია.
და პლუს ამას ემატება ჩვენი გვარი ოკუპირებულია 20% დაახლოებით დამდის ხო აღარ გვინდა რომ იყოს ჩვენი გვარის ბოლოებაში დაბოლოებაში ოვი ანიევი გვინდა რომ იყოს ჩვენი გვარი როგორც იყო ადრე იმ პერიოდში დაახლოებით 1937 წელს ეხმობეს ყველაფერი ის ფაქტი ისტორიული მოვლენა როდესაც დაიწყეს ამ პროპაგანდის და ამ ასე ვთქვათ პოლიტიკის განხორციელება გვარების შეცვლა რაბილ, რომ მოგვიყვეთ შემთხვევების შესახებ, როდესაც ცადეს გვარის შეცვლა, საინტერესოა, რა სირთულეებს აწყდებიან ამ დროს მოქალაქეები და რა პოზიცია აქვს სახელმწიფოს. კი ბატონო, ძალიან საინტერესო და კარგი კითხვა იყო ხოთა შორის. ჩვენ როგორც ორგანიზაციას ყავს დაახლოებით 80-90 წევრი და 2017-ში, 2018-ში და 2019-ში რამოდენიმე წევრი უკვე ცადა რომ მივიდეს იუსტიციის სახლში და შეცვალოს ეს ყველაფერი. პირდაპირ მის ვიყავი 2019-ში სექტემბერში და ზუსტად მახსოვს ის პროცესი, როდესაც მივედი და ხოვეთ რომ შეცვალოთ ეს ყველაფერი, უბრალოდ მოვაშოთ ეს დაბოლება, უბრალოდ გითხეს რომ თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ ესოთ გვარი, მაგასეთ აიღოთ თქვენი რომელიმე ნათესავის გვარი ხო მამის იყოს დედის ან რომელიმე ახლო ბაბუის ბების მაგრამ რაღაცის მოშორება გვარიდან არ არის კანონში არ არსებობს მაგის მაგალითი და როცა მივმართეთ რომ ეს არის მაგალითი ისტორიული მოვლენა და ჩვენი გვარები შეცვლილია გითხრეს რომ არსებობს ერთ გვარი კიდე მაგალითი რომ შეგეძლიათ ისტორიული გვარის ასე ვთქვათ ფაქტებით მოყვანა და ამისთვის სჭირდება სერიოზული პროცესია და ისტორიკოსებმა უნდა იმუშაონ ამ პროცესზე ესაც ძალიან გრძელვადიანი და არ გვაქვს იმდენი ასე ვთქვათ საბუთი არც ერთ ადამიანს მოკლა ეს რომ ისტორიულად მაგათაც 1920 წელს ან 30 წელს რომელიმე ჩვენ წინაფარს ხონდა იგივე გვარი რომელსაც მინდა ჩვენ ის გვარი საბუთი არ არსებობს შეიძლება მაგის მეფის რუსეთის გაცემულ დაავადების მოწყობას ითხოვე ანუ კანონმდებლობაში არ არსებობს მაგის რეგულაცია და მაგალითი რომ შეიცვლება ის გვარი საჭირო ან ყოველ შეცვლა ანუ მე როგორც მივხვდი ითხოვენ რომ თქვენ მოუყვანოთ იმის დამადასტურებელი დოკუმენტი რომ აი მეფის რუსეთის დროს რომ თქვენი დიდი ბაბუა დაიბადა იმას ჰქონდა რაღაცა გვარი, ხო? საინტერესო. პრინციპში ჩვენაცაც საუბრობდით გვარზე და მისი ავთენტურობის დაბრუნების მნიშვნელობაზე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო რა როლი ექნება ამას ადამიანების სოციალიზაციაში და სამოქალაქო ინტეგრაციაში, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს მათ შორის რუსული იმპერიის გავლენა ყველა სხვა ეთნოსზე, ხო? ბაგრატიონების გრუზინსკებად და მუხრანსკებად გადაკეთება და ასე შემდეგ. რა როლი აქვს და რატო ქონდა საერთოდ მიზანი სსრკ-ს, რომ სსრკ-ს და რუსულ იმპერიას რომ გვარები გადაეკეთებია და რა როლი ექნება თუ სახელმწიფო აი ამას დაუშვებს ამ პროტესტს, რომელსაც კამპანიას, რომელსაც თქვენ აწარმოებთ და ეთანხმება. რა როლი ექნება სამოქალაქო ინტეგრაციის პროცესში? როლი ექნება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იმ პერიოდში ზუსტად მაგალითად თუ ავიღოთ თურქულენოვანი ხალხების და ტომების ხო როგორ გვარები ზუსტად არ ქონდათ ეგრე კონკრეტული გვარი იყო მამის სახელი ან პროფესიის ან კონკრეტულად რომელ ლოკაციიდან წარმომშობით არის ეს ადამიანი ხო მაგრამ როდესაც მე უკვე მამის სახელი გრძელდებოდა სოფოლოპერი და რუსული პროპაგანდა კონკრეტულად იყო ის რომ რუსული კულტურის რუსული ტრადიციების რუსული გვარების შემოტანა ჩვენს თემში ასე ვთქვათ ჩვენ დეკოლონიზება ასე ვთქვათ ხო მე მგონი დეკოლონიზაცია უკეთეს იქნება ამ პერიოდში იმიტომ რომ 21 საუკუნე და დღემდე ის თუ გრძელდება არც ის ასე ვთქვათ შედეგ მომტანი იქნება ჩვენთვის. უბრალოდ მინიმალური რასაც შეგვიძლია შევცვალოთ, ეს არის გვარიდან მოვაშოროთ ეს დაბოლოება და მაგის მერე უკვე ნელ-ნელა პროპაგანდა გავუწყეთ იმისა, რომ ჩვენი ქვეყნის 20% დღემდე ოკუპირებულია და მთელ სოფლის საზოგადოებას მივიტანთ ეს ყველაფერი, რომ დაიწყოთ ეს პროცესი მოგვარების ამ ტერიტორიების დაბრუნების. მე მგონი გვარებიდან შეგვიძლია დაიწყოთ დღეს, იმიტომ რომ მაგის საკმარისი რესურსი გვაქვს. ეს გვარების დაბრუნება შეიძლება იყოს 3 თვის ან 6 თვის მერე უკვე რეალური, იმიტომ რომ ამ ყველაფერს ჭირდება ერთი კანონ პროექტი კონკრეტული და რეგულაცია. ის შედეგებს შეიძლება შეიცვალოს ძალიან ბევრ მოქალაქემ შეცვლის, რა თქმა უნდა. და მაგის მერე უკვე გაგრძელდება ეს გრძელვადიანი პროტესტები, ასე ვთქვათ, ხო? ამ ყველაფრის მიმართ 20% ტერიტორიის დაბრუნების მიმართ. როგორ აპირებთ რაბილ ძალიან საინტერესოა ამ სირთულეების გადალახვას და რა გეგმები გაქვთ, როგორ გსურთ რომ მიზანს მიაღწიოთ?
რა თქმა უნდა, ძალიან გრძელვადიანი ეს პროცესია, ეს თუნდაც გვარი გამიუბრუნე კამპანიის. ჩვენ უკვე დავიწყეთ დაახლოებით 2 საათის განმავლობაში, როდესაც დავიწყეთ კამპანია, უკვე ძალიან ბევრმა მედია ჯგუფმა დააშვეს ყოველთვის. დღეს უკვე თქვენთან ვართ სტუმრად, ყველაზე ექსკლუზიური ტელევიზიაში ვიქნებით და ასე გაგრძელდება, ხო? მე ვიყვანთ ჩვენ ხმას ყველასთვის, ხო? ყველამ გაიგებს რა შეიძლება პრობლემა და როგორ შეგვიძლია მოვაგვაროთ და ან ყოველთვის მე მგონი კიდე ბელჯერ მოგვიზებს რაღაც კამპანიების გაგრძელების, ან ფართო მასშტაბიანი უნდა იყოს ეს კამპანია მაქსიმალურად გაგრძელდეს და დღეობით უკვე მეორე დღეა თითქმის და ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია, ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია უკვე მხარს უჭერს და მზად არიან და დაგვეხმარონ ამ ყოველში. და კიდე ერთი კითხვა რომელიც მინდა დაგისვა, როცა ვსაუბრობდით რაღაც რეგულაციების მიღებაზე, ამას ეს საჭიროებს კონკრეტულ მათ შორის საკანონმდებლო ინიციატივას, თუ აპირებთ რაიმე ხელმოწერების შეგროვების კამპანიის დაწყებას ან პოლიტიკურ ოპოზიციასთან ან ხელისუფლებასთან მიმართვას იმისთვის, რომ აი ეს საკანონმდებლო ინიციატივები და პროცედურები დაიწყოს ამ ყველაფრის პარალელურად. კი, რა თქმა უნდა, და გეგმები ძალიან ბევრი გაქვს ამ კამპანიის ფარგლებში, დროთა განმავლობაში უკვე გადავალთ სულ სხვა ფაზებში და ნელ-ნელა დავწყებთ თანამშრომლობას და ხელშესაჭერ იქნება ხელმოწერების დაგროვასაც კიდე იქნება. მაგრამ კონკრეტულად რომელიმე პარტიასთან თანამშრომლობაზე, ამაზე ამ კითხვაზე ვერ გიპასუხე, გეგმაში არ გვაქვს რომელიმე პოლიტიკო გემოვნებასთან თანამშრომლობაზე. და რაბელ ბოლოს თქვენ წარმოადგენთ პლატფორმა სალამს, რომ მოგვიყვეთ მოკლედ და ერთგვარად შეაჯამოთ ამ პლატფორმის ძირითადი მიზნები, ამოცანები რა არის და რა მიზნები გაქვთ ზოგადად? მადლობა კითხვისთვის. სალამი არის ერთ-ერთი ახალგაზრდა ორგანიზაცია, რომელიც დაახლოებით უკვე 4 მუშაობს. ჩვენ ჩამოვყალიბდით როგორც ახალგაზრდა ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს კონკრეტულად თანასწორობაზე და სამართლიანობაზე, წინააღმდეგ ვართ ნებისმიერ ჩაგვრის, ასე ვთქვათ, ორგანიზაციაზე. მაქსიმალურად ვეცდებით და ყოველთვის გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეთნიკურად უმცირესობები და რელიგიური უმცირესობებისთვის დაвихმაროთ და მათ თვით ორგანიზებაში ვიყოთ ხიდის ფუნქციის, ასე ვთქვათ, მოხმაშეები და დავეხმაროთ კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებაში, ენის ტრადიციების და ასე შემდეგ. ზოგადად სალამი არ არის ერთგვარი ან ერთმასშტაბიანი კონკრეტული ორგანიზაცია. ჩვენ ძალიან ფართო მასშტაბიანი ვართ, დაახლოებით 11 დეპარტამენტი ყავს, კულტურის დეპარტამენტი იქნება, განათლების თუ გენდერულ საკითხების დეპარტამენტი, ყველა მუშაობს თავის ასე მიმართულებით, ვის რომელი საკითხი უფრო აწუხებს საზოგადოებაში და უნდა რომ გააშიქოს და მინიმალური რესურსებით მაინც მიაღწიოს რაღაც წარმატებას. დღეს ეს ძალიან ბევრ საკითხზე მუშაობ და უფრო მეტი გეგმაც გვაქვს, უბრალოდ დღევანდელი დღის რესურსებით რაც გვაქვს, იმას ვაკეთებ და უნდა რომ ვაკეთებ მაქსიმალურად მოვიტანოთ საზოგადოებაში. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში და იმ კამპანიისთვის, რომელსაც აწარმოებ, წარმატებები მინდა გისურვო და დაგემხვიდობებით. რაბილ ისმაილი პლატფორმა სალამის ერთ-ერთი დამფუძნებელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი Skype-ით და საუბრობდით კამპანიაზე დაგვიბრუნე გვარი, რომლის მიზანიც არის ძველი ავთენტური სახით და არა რუსული იმპერიალისტური დაბოლოებებით გვარების მიმინიჭება ადამიანებისთვის, დაბრუნება ამ გვარების შეიძლება ითქვას. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მადლობა თქვენ. კაბელს დიდი მადლობა. მალხას ჩვენ კი სანამ დავამშვიდობებით ჩვენს მაყურებელს, შეგვიძლია გავიხსენოთ გასული წლის ჰეშტეგის შემოქმედებითი გადამღები ჯგუფის მოგზაურობა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. ჩვენ რამდენიმე რეგიონს ვესტუმრეთ და ადგილობრივების სათქმელს ვაჟღერებდით. შესაბამისად დღეს გავიხსენებთ კონკრეტულად მარნეულში სამოქალაქო აქტივისტის სამირა ბაირამოვას სათქმელს და შეგვიძლია დავემშვიდობოთ თქვენ. შეგვიძლია დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელსაც, მანამდე შევახსენებ, რომ ჩვენ ვაგრძელებთ აფხაზეთში მიმდინარე მოვლენებზე დაკვირვებას. ეხლა მიმდინარეობს შეხვედრა რუსეთის უშრობის საბჭოს წარმომადგენლებსა და აფხაზეთის უშრობის საბჭოს წარმომადგენლებს შორის. იმედია მშვიდობით გაგრძელდება ყველაფერი, თუმცა კიდევ ერთხელ გაუსვათ ხაზი, რომ ჩანს რუსული კვალი იმ მოვლენებში, რომელიც ეხლა აფხაზეთში მიმდინარეობს. დღეს ვკითხულობდი კიდეც, რომ არც რუსეთს არაწყობს კონსოლიდირებული ერი აფხაზეთში, ისე როგორც არაწყობს საქართველოში, არაწყობს არც აფხაზეთში. მოგესალმებით. და მოვლენებსაც აუცილებლად დაუბრუნდებით შემდეგ გადაცემაში. დაუბრუნდებით შემდეგი კვირიდან, დღეს პარასკევია, ასე რომ ორშაბათს დაუბრუნდებით 7 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ნახვამდის. კარგად იყავით.
ჩვენთან უფრო რეგიონში თითქმის დაიყალა ხალხი, ეს ნაადრე ქორწინება ოჯახში წავადობის თემებით. დაიყალა იმ ტრენინგებით, სემინარებით და დაიყალა ეს ამით მოსმენით. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იქიდან, რას იწვევს ნაადრე ქორწინებას, რას იწვევს ოჯახში წავადობას. და თუ ჩვენ რესურსი გვაქვს, ამაზე რომ ვიმუშაოთ, ამ რესურსი არ გვაქვს. იმ სოფლებში, სადაც ახალგაზრდა მოქმედი, გაზროვნებული რაღაცა ცოცხალი, დირექტორი, ქართული ენის მასწავლებლები, იმ სკოლაში, იმ თემში ადრეული კორწინების პრობლემამდე არ დგას. ბავშვები აბარებენ, გამოცდები სწავლობენ უნივერსიტეტებში, რაღაცა თემი თვითონ უფრო სხვა, როცა მიდიხარ საუბრობ ადამიანებთან, გრძნობ რომ სხვა გარემოში ხარ. და ამიტომ სკოლის როლი სოფელში უდიდესია. სოფელში თემებში არ არის ისეთი ადგილი, რომელიც შენ რომ მიხვალ, დაჭდები, ან რა ვიცი, შეირნობ, ან ერთი ყავას ტალევ, ერთ ჩაის ტალევ, ან გასართობი ადგილი არ არის. და რაც იზრდებიან ახალგაზრდები ბავშვები, ხედავენ მარტო საინტერესო ამბავი, ეს არის ქორწინება, რა თქმა უნდა, ორიენტირებული არიან ქორწინებას. ვინ ამბობს, რომ ჩვენთან რეგიონში შემცირებული არის ნაადრევ ქორწინება? არ არის შემცირებული. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მრავალფეროვნება, მრავალფეროვანი გარემო, მაგრამ რამდენად ჩვენ ვართ, ჩვენ საზოგადოება რამდენად მრავალფეროვანია. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი საზოგადოება იმ დროს მრავალფეროვანია, როდესაც მთელი საზოგადოება, მათ შორის ყველაეთნიკური უმცირესობები, მონაწილეობენ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან გადაწყვეტილების მიღების პროცესში. კი, ჩვენ გვაქვს პრობლემები, მაგრამ ამ პრობლემის გადაჭრის გზებზე ჩვენ მონაწილეობთ ამ პროცესებში. ჩვენ ანუ მონაწილეობთ იმ პროცესებში, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია. როდესაც მაგალითად პარლამენტში საუბარია რაღაცა კანონებზე, რაღაც ეხება ეთნიკურ უმცირესობებს, ჩვენ კიდევ და კიდევ არ ან ვერ მონაწილეობთ. ჩვენ კარგად ვიცით ეთნიკურად აზერბაიჯანელების მცხოვრები სოფლებში განათლების დონე ძალიან მაღალი არ არის. სხვა სოფლებთან, რეგიონებთან დაკავშირებით დაბლა. ბავშვების ბიჭების მოყვანა ცენტრში დიდად პრობლემა არ იყო, მაგრამ გოგოების ჩართვა ცოტა რთულად იყო. პირადად მე კვირის რამდენიმე დღე კარდა-კარდა ვდიოდი, მშობლებთან ვხვდებოდი და ის არის ვეპატიჟებდი ჩემს ცენტრში, რომ აი შეგიძლიათ თქვენც მოხვიდეთ და ისწროთ გაგვითილებზე, თქვენ ნახეთ, რომ ცუც არაფერს ვაკეთებ, პირიქით თქვენი ბავშვისთვის ვზრუნავთ. რატომ სახელმწიფო არ მიხედავს აზერბაიჯანულ კულტურას, სომხურ კულტურას, თუ სხვა რაღაც ეთნიკური კულტურას? ამაზე სახელმწიფო ვალდებულება არ აქვს ამისთვის. სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს ისეთი გარემო, ისეთი საკანონმდებლო ჩარჩო, სადაც მე შემიძლია თავის ვიგრძნო, როგორც მინდა სომეხი ვიგრძნო საკუთარი თავი, ვიქნები სომხური კულტურის მატარებელი, მინდა ეს ჩემი არჩევანი ხო, აზერბაიჯანული კულტურის მატარებელი ვიქნები, კი ბატონო, მინდა მუსულმანური კულტურის მატარებელი ხო ვიქნები. აი ამაში ეს არის საჩირო ჩარჩო და მაგრამ ენა არის ობიექტური, უფრო ობიექტური პრობლემა და ეს პირდაპირ დაკავშირებულია განათლებასთან. ეს არის ისეთი სივრცე, ისეთი გარემო, თავისუფლად შეუძლიათ მოვიდნენ, თუ უნდათ საშინაო დავალებები შეასრულონ, თუ უნდათ ციგნები წაიგდონ, თუ უნდათ ანუ რაც უნდა ინტერნეტში მოძებნონ რაღაც ინფორმაცია, ეს თავისუფალია. და კიდევ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვყავს ბევრი მეგობარი. ეს შეიძლება იყოს სტუდენტი, ეს შეიძლება იყოს მაგისტრანტი, ეს შეიძლება იყოს პროფესორი. კვირაში ერთხელ მაინც ჩამოდის ვიღაცა და უტარებს ტრენინგები რაღაც დემოკრატიულ ჩართულობაზე, რა ვიცი, ტოლერანტობაზე, სხვადასხვა ინტეგრირებაზე და სხვადასხვა თემებზე, მოკლედ. ეს ერთი
მაღდია. მეორე, რა თქმა უნდა, ჩვენ აქ ვასწავლით ქართულს. იმიტომ რომ თუ ინტეგრირება გვინდა, თუ ქართულ საზოგადოებაში შესვლას ვაპირებთ, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ენა უნდა ვისწავლოთ. იქიდან უნდა დავიწყოთ, რომ ჯერ უნდა ვიცოდეთ საერთოდ საქართველოში ჩვენ ვინ ვართ. ანუ მარტო აზერბაიჯანელებზე ან მუსლიმებზე არ ვამბობ. საერთოდ საქართველოს მოქალაქე ვინ არის? ვინ არის ქართველი? თუ არის ქართველი, მართლმადიდებელი ქართულენოვანი ეთნოსი, მაშინ მე არ ვარ ქართველი. თუ ქართველი არის საქართველოს მოქალაქე, თუ ქართველი არის ის ადამიანი, რომელიც ითვლის, რომ საქართველო მისი სამშობლო, მაშინ მე ვარ ქართველი. ჯერ ის უნდა ვიცოდეთ. Thank you.